და განთავისუფლონ თუ არა 45-დან 60 წლამდე ასაკის ადამიანების საშემოსავლო გადასახადისკენ? ო, თავარია ბიუჯეტს არაფერი დააგდეს და თავის ბიუჯეტი განსაზღვრავს ქვეყნის ეკონომიკას და სიძლიერეს და თუ კი ესეთ პროექტს შეიმუშავებენ, რომ არანაირი ზიანი მიადგეს საბიუჯეტო ხარჯებს და ასე შემდეგ, კარგი იქნება. მისასალმებელია, მითუმეტესო დღეს ეკონომიკური კრიზისი მაინც არის. Da, როგორ ფიქრობთ, შეუძლია ამ ინიციატივას აღმოფხვრას ამასაკობრივი ჯგუფის და საქმეების პრობლემა? ვერ ვარ გარკვეული მაგ თემაზე, მაგრამ მომწონს რა, რომ განათავისუფლდეს მაინც რა. რა ვიცი, საქართველოში ისეთი სამსახურის ისინი პრობლემები, რომ ჭირდება ხალხს. ამე თუ ახალი და შეუძლია ამ ინიციატივას, რომ მოაგვაროს დასაქმების პრობლემა ამასაკის ხარში? არა, მგონი. ფორმალური. იმიტომ რომ მეწილად დაუსაქმებელი დარჩა იქ ხოლმე. ყველა ორგანიზაციებმა და ძირითადად სახელმწიფო დაწესებულებებმა განთავისუფლეს ამასაკის ხალხი 40 წლიდან ზეით, კიდე უფრო დაბალი და ფორმალურია. და როგორ ელოდებით, მოაგვარებს ეს ინიციატივა ამასაკობრივი ჯგუფის დასაქმების პრობლემას? რა ვიცი, მაგი ცოტა ისეთი რაღაცაა. დაჯერუა 20% ბევრია უკვე. საერთოდ უნდა მოიკლოს. ახლა გულის მოგება უნდა ამითი ხალხის, იმ ასაკის ხალხის და იმიტომ არა ეს ინიციატივა გამოიჩინა ესეთი თოპრად. ეს არის სისულელე. უნდა გათავისუფლდეს, ისედაც არა სამუშაო და ვინც მუშაობს იმასაც არა ამის გადახდა უნდა. მეგონი რატომაც არა თუ დაეხმარება? ხალხს რატომაც არა? თავიდან არასწორი გააკეთა, როცა ახალგაზრდები 45-სა და 60 წელს ზემოთ გაუშვა პენსიაზე თუ განთავისუფლდა და ახლა ის შეცდომას თუ მიხვდა და გამოასწორა სწორია. აი ეს შემოგდებული ფოჩიანი კამფეტი მგონია მეთქი რა, ისე პრეზიდენტი.